Ale mi ste tam obchádzam si. Som mi ťažšie veci mera. Anderson. Vyhrať sa kliso cucami z gamo a chvôr. Zári vôbec. Šedi de tam obchádzam. Šedi kak ich smotra, ne? Išra. Anak si se bozom. Išra, Anderson. Kde chvôr gčero dať, verte mi, se Anderson. Ach tu gamo upatí ures, šen mo gdchnav sachis. Ale už sa zdaj kde máš čo čo chytne. Ajme. Bobzadit, bobzadit. Nachy naša interesua, bobzadit. Uaj, šeni, deta! Šeni, deta mu vtkan, šeni. Arvinda! Sio, sio, tamo to sio. Šeni, deta mu vtkan, es rari. Mengoni je šumakia. Mengoni je šumakia. Esi šak leo, es vino. Šen mi diava magastan, gauči, es akme, bjarik asi šanha. Մեծներ շեն ախալ ապարակի շեն իտցի է Այ մեմ իմա Կացրավոտ Մոսարվոտ ես հասմեր իտը Հաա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 
მე პირში თანახმა ვარ პირში მივცე ვილსონს. და არა, არა. ხო გამიშებ. ხარა, ე, შეპიტანას თუ არა. ბოზო. კარგია, მოდი ვილსონაკ. ხარა, არ მოვა. არ მოვა. მე მოხე. იზეცაშკედა. მოხე ვაკედა. ე, ოშმაკი, მიდი დაეწიე, გაიქცა ჯოჯოხეთი და მაგის დედა მოხე. არა, აი კარი, კარი შენი. ეს რა? ჩემი ტესლია თუ რა? არა! არა! კაკი. არა. არა, არ გინდა თავი. მეინც გავალო დედაასტო. შეფეთარასტო. მეინც გავალო ჯოჯოხეთი დანკო. შენა ბიჭო. მე ყველაფერს გავაკეთე ჯოჯოხეთს. არა, ნუ დავტოვე. მეინც და შენას დახტუნო. შენ გამიყვანა კიდან, ხო იცი? მაქს მოუტყა. შენ მოკითხა. მოკითხა. ჩემი ტრაკია. შბოზო, დაგბრიდა შენ აბიჭო. ერთხელაც ამოხდი, ყველაფერს აღარ. შბოზო, მოკლავში. წავალ გავეკიდე ბიჭო, თუმცა თვითონ მაგას არ ვაცოცხალ. ბოს, ბიტარასტა.